ჩვენია და გელა აფრასიძე გააქვს თედოზე ხაზზე ვთამაშობ მერაბი შარიკაძე გძელი პასი გაკეთა ნინიაშვილზე ატარებს ნინიაშვილი შიგნით შემოვიდა აუცილებელი იყო ეს გაიკეთებინა წინ აღდგა შემთხვევაში გაგძელება არეკნებოდა ჩამბროტავდნენ წმები ვით უკან ეხლა უკვე ჩვენ ვაკონტროლებთ მიშა კაჩეჩილაძე კარგად დატრიალდა მიშა ბურთია ჩვენი თედო აბჟანდაძე ჯალაღონია როგორ სწორად დაინახა გელა აფრასიძემ არ უნდა დავარდნილიყო ბურთი თუმცა ჩვენია მარჯვნივ გახედვაც და გატანებაც აქ უპირატესობა გვაქვს უნდა ვითამაშოთ კარგი ათედო აბჟანდაძე ორი ერთზე ვართ ერთი პასი ნინიაშვილი და პირველ ლელოს გაიტანს ეროვნულ ნაკრებში თა როგორი ისეთი სიმბოლურია რუსეთის წინააღმდეგ ყველანაირად სიმბოლური გაკლოთ